Mă var Nicol Vorsabishvili, var profesie traisori da 2015 წლიდან გადაწყვიტე რომ დამეწყო ინდივიდუალურად რაღაც თეატრალური ჯგუფის შექმნა, რომელიც შემდგომ უკვე რაღაც იდეაზე იქნებოდა დაფუძნებული და იქნებოდა მაყურებლისთვის საინტერესო. Პირველ რიგში დავარსე სტუდია პიერო, რომ უბრალოდ მეპოვნა ის ადამიანები, რომლებიც გატაცებულები იქნებოდნენ შემოქმედებით, შეყვარებულები იქნებოდნენ თეატრში, შემოქმედებაში და იმიტან მოყოლებული ეს ადამიანები მოდიან ამ სტუდიაში და 2019 წელს დავარსეთ უკვე იმ ბაზაზე, ვინც ამ წლების განმავლობაში დარჩა და დაინტერესდა თეატრით და შემოქმედებით, გავარსეთ მოხეტიალე მთვარის თეატრი. Მოხეტიალე მთვარის თეატრის დია არის ის, რომ გაუზიაროთ მაყურებელს გარკვეული ცხოვრებისეული გამოცდილება სანახაობის გზით და ვეცადოთ, რომ სანახაობა იყოს ძალიან ბუნებრივი და ცოცხალი იმ მომენტში, როდესაც ეს სპექტაკლი თამაშდება. Კრეპის კანასკრეფერი უცნაური სპექტაკლი გამოვიდა იმ თვალსაზრისით, რომ თოჯინაა, რომელიც ძალიან გავს ბატონ მარლენე კუტიას და ის უნდა გაცოცხლდეს და მან რაღაც ცოცხალი ურთიერთობები დაამყაროს მაყურებელთან. ამითა უცნაური სპექტაკლი და ძალიან საინტერესო. პირადად ჩემთვის პირველად იყო, როცა თოჯინასთან მქონდა შეხება და პირველად დავდგა თოჯინებთან. ეს არის პრინციპში მადლიერების გამოხატვა ამ ადამიანის მიმართ, რაც მან გააკეთა ჩვენთვის ახალგაზრდებისთვის მაშინ ერთ დროს. Რაღაც ესეთი სიტუაცია არის, რომ ახალგაზრდა რეჟისორს ან უწევს, რომ იფიქროს პროფესია შეიცვალოს, ან უწევს, რომ საზღვარგარე წავიდეს და იქნებ იქ შეძლოს რაღაცა და ესეთი ძალიან ცოტა არიან, ვინც წავიდნენ და რაღაცა გააკეთეს და ისევ ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ იქაც უნდა იცოდე სად მიდიხარ, როგორ მიდიხარ. ან უნდა დაიწყოს შენით რაღაცების კეთება დამოუკიდებლად. ყველაზე რთული გზა ეგ არის, რომ შენით იპოვნო სივრცე, სადაც უნდა სარეპეტიციო სივრცე იპოვნო ხალხი, იმიტომ რომ თეატრი შედგება ჯერ მარტო აი სტაფს, რასაც ეძახიან, ძალიან უნიკალური პროფესიის ადამიანები არიან, ეს რეკვიზიტორი იქნება, მხატვარი, სცენოგრაფი და ასე შემდეგ და სცენის მემანქანე, სადაც თქმა და ასე შემდეგ. ამის გარდა მსახიობები, რა თქმა უნდა, ვინც შენს გარშემო გაერთიანდება და ამასთან ერთად ფინანსებიც თავისთავად ყველგან ეგ არის. ის რომ შენ თქვა საქართველოს რეჟისორი ხარ, ამას ჩემი აზრით აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა რა კულტურაში ცირდები და რა ენითაც აზროვნებ მაგალითად, ხო? რთულია ალბათ ყოფითად რა, მატერიალურად და შემოქმედებითად პირიქით ეს ძალიან საინტერესო პროცესია, საინტერესო და რაც მთავარია მშობლიური რაღაცა იმ თითქოს საკუთარ არს, აი რისთვის ხარ, რატომ ხარ აქ და რადგან ის და მაინც გადაწყდა, რომ საქართველოში უნდა დახვადებულიყავით ყველანი ერთად, ხო? რაღაცა მნიშვნელობა ხო აქ ამასთან. რეჟისორი ესეთი ის არის, ანალიტიკოსი ჭია, რომელიც ამებს ქირურგიულ ოპერაციებს აკეთებს და ეცდილობს ესენი იპოვნოს. ხო და ამას რაღაც თავისი ხიბლი აქვს, რომ საქართველოში იყო რეჟისორი. აი პანდემია რო იყო, მაშინ რაღაც პერიოდი იყო ყველაფერი ჩაკეტილი და მე რაღაცების გახსნა დაიწყეს. პირბადის გარეშე სიარული უკვე დაშვებული იყო და რაღაცა, არ ვიცი ზუსტად რომელი პერიოდი, მაგრამ ხალხი გამოვიდა პროტესტით, რომ გახსენით აუზები, გახსენით სავარჯიშო დარბაზები და ასე შემდეგ და არავის არ გახსენებია მაგალითად თეატრი. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ამ ადამიანების ბრალი არ არის, იმიტომ რომ ეს არის რაღაცის სიმპტომი, რომ რაღაცა ისე არ არის. მე არ ვიძახი, რომ თეატრი არ არის მასობრივი, როგორც მაგალითად კინემატოგრაფი, მას ძალიან ისეთი
თავისი ვიწრო მაყურებელი ყავს, მაგრამ არც ის ვიწრო მაყურებელს არ გახსენებია საერთოდ, აი რომ აუ აი სპექტაკლი ისე უნდა ვნახო მაგალითად. შინაარსი დაკარგა დღეს თეატრმა. Da, როცა შინაარსი არ აქვს თეატრს, გამომდინარე იქიდან, რომ ის ძალიან ცოცხალ ურთიერთობებზე არის აგებული. Მაყურებელი უბრალოდ აი ეს გარეგნულად რაღაც შთაბეჭდილებას ქვეშ რჩება და არ აქვს ურთიერთობა ნამდვილ ადამიანებთან, ან ნამდვილ რაღაც ღირებულებებს არ ეხება. Da, ამ დროს დღეს, როდესაც ცხოვრობთ ისეთ ეპოქაში, სადაც ვერ გაიგებ რა არის კარგი და რა არის ცუდი, ქაოსია ღირებულებების, ხო? Სად არის ნამდვილი სიყვარული, ან სად არის ნამდვილი მეგობრობა, ან ერთგულება, უცებ აღმოჩნდება, რომ რაც ღალატია, ის უცებ ერთგულება აღმოჩნდება. Მერე უცებ თუ მე ყველა ღალატზე იძახდა და ეს ერთგულება პირიქით რა ეს. Ამაში ამ დროს თეატრმა ალბათ უნდა შეასრულოს რაღაც ანტისხეულის როლი ამ შემთხვევაში საზოგადოებაში, რომ დაანახოს რა არის მართლა ერთგულება, ან რა არის ნაღდი მეგობრობა და ცოცხალ ურთიერთობაზე იყოს. Თუ იმას შინაარსი არ აქვს და უბრალოდ რაღაც ფორმა არის, აი მაყურებელი ჩება ალტერნატივის გარეშე. Და ნელ-ნელა მე ყოველ შემთხვევაში ვხედავ ადამიანებს, რომელიც ცდილობს, შეიძლება ბოლომდე არ გამოდის, მაგრამ ცდილობს, რომ აი გააკეთოს ეს ნამდვილი თეატრი, რაც არის. Შინაარსი, რასაც აქვს და არა უბრალოდ ფორმა.